და ზაფხული დასვენების დრო. ამინდის პროგნოზებს ვენდო თუ არ ვენდო. წელს თუ ვერ წავედი რომში, პარიზში, გლობუსს მაინც ვიკიდი მას რომ დავხედო. აი თუ ვერ წავედი ტარტალიაზე, დინოზავრებთან წავალ სათაფლიაზე. დასრულდა სეზონი წარმატებულად. ყოველ ხუთშაბათს გვემსახურეთ ერთგულად. მოწყენის კარი სამუდამოდ გამოვიხურებ, მგონი დასვენება დამსახურებულად დავიმსახურებ. მოწყენის კარი ხომ სამუდამოდ დავხურეთ, მგონი დასვენება დამსახურებულად დავიმსახურეთ. ქობულეთს მივაწვეთ, იაფში გამოვალ. გველოდეთ სახლში სექტემბრისთვის ჩამოვალ. და პარაშუტით შემოვიფრენთ სანაპიროებს, იახტებით გავალთ ზღვაზე, ვისეირნებთ თუ მოვინდომებთ. და სკუტერითაც შემოვივლით სანაპიროებს, იახტებით გავალთ ზღვაზე, ვისეირნებთ თუ მოვინდომებთ. არაფერს ვიკლებდით მთელი ცხოვრება, წელს უნდა ავიხდინოთ ჩვენი ოცნება. არქტიკაზე წავალთ, მაგრად დავთვრებით, გადამალეთ სელაპები თეთრი დათვებით. სიცხეს გავექცევით, მაგრად დავთვრებით, მოგვარიდეთ სელაპები თეთრი დათვები. კურორტი ბევრია საქართველოში, რა პრობლემაა სადაც გინდა წახვალო. გინდ ქობულეთის არფი, ჩაქვი ბაკურიანი, გინდა წაღვე რიცემიზე მორაჭა და თუნდაც ბახმარო. გინდ ქობულეთის არფი, ჩაქვი ბაკურიანი, გინდა წაღვე რიცემიზე მორაჭა და თუნდაც ბახმარო. ან სულაც არ გავალ ჩემი ბინიდან, დავჩექინდები აგერ ანტალიიდან. და სულ არ დავხარჯავ ამ ნასესხ ფულს, და შური ან ხალხს გავხეთქავ ასე იმ ბოღმიან გულს. და სულაც არ დავხარჯავ იმ ნასესხებ დოლარებს, და შურიან ხალხს გავუხეთქავ ასე იმ ბოღმიან გულს. Hey! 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 Hey!